მონობორგლებით ჩამოვიდეთ გუდაურში და ეხლა უნდა დავბრუნდეთ ისევ თბილისში. გასავლელი გვაქვს დაახლოებით 120 კილომეტრი. გუდაურიდან წამოვიდეთ თბილისის მიმართულებით. ახლა გვაქვს 90% ელემენტი და სულ გასავლელია 100 კილომეტრზე მეტი მანძილი. აი პასანაურიც. ორი მდინარე უერთდება ერთმანეთს. როგორ მოგსურს? აი ანანურშიც მოვედით. ბედნიერი გზა იყო. აი ესეთი საინტერესო ლოკაციაც აღმოვაჩინეთ. აქ რაღაც ფოტოებს გადავიღოთ და მე ისევ გავაგრძელებთ თბილისისკენ გასვლას. ცოტა ხანი გავჩერდით. თავში მთელი გზა მოვდიოდი საკმაოდ ჩქარა, სულ დაღმართი იყო და გავიარეთ 86 კილომეტრი. არა, თბილისში მოვედით და პატარა შეჯამებას გავაკეთებ. 90% იყო როცა წამოვედით გუდაურიდან. გავიარეთ 116 კილომეტრი და ეხლა 35% კიდე არის დარჩენილი.